ჩვენ ახლა ვიმყოფებით ადმინისტრაციული შენობის მესამე სართულზე, რეალურად ეს სართული არის კერა, აქ მოხდა ხანძარი, სწორედ ამ სამუშაო ოთახებში, სადაც ახლა ჩვენ ვარ, ჩვენს გვერდით. დაახლოებით 14 საათზე, 14 საათზე და 10 წუთზე შევნიშნეთ კვამლი, იყო ჩვეულებრივი სამუშაო გარემო, მუშა პროცესი. კვამლის შემჩნევის შემდგომ უცებაალდა ცეცხლი, იმიტომ რომ ზეცახურავზე ხდება, როგორც მოგახსენეთ, და არის ეგრეთ წოდებული ტოლის დახურული, ფიცრული და თვოიზოლაცია და ამ სიცხეში უცებ მოხდა აალება. ძალიან სწრაფად მოხდა სამაშველო სახანძრო დანაყოფის მოსვლა. 4 სახანძრო მანქანა მუშაობდა. დაახლოებით 20-25 წუთში მოხდა ხანძრის ლიკვიდირება და ჩაქრობა. ახლა მუშაობენ საგამოძიებო სამსახურები, რომ დაადგინონ, თუ რისგან მოხდა ხანძრის გაჩენა. ზარალის დათვლაც უახლოეს საათებში დაიწყება, ახლა მიმდინარეობს შენობის დასუფთავება. უახლოეს საათებში დავიწყებთ ზარალის დათვლას. გაკეთდება შესაბამისი პროექტი, ხარსდაღრიცხვა და ძალიან მალე მოხდება შენობის აღდგენა. დოკუმენტაციას და ტექნიკას ყველაფერი გადარჩენილია, გამოტანილი გვაქვს ოთახებიდან და შეტანილია დიდ დარბაზში. მეორე და პირველი სართული აბსოლუტურად უვნებელია, მხოლოდ ამ ფლიგელს, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ამ ფლიგელშია დაზიანება, ისაც ერთი ოთახი არის დაზიანებული ჭერის ჩამოქცევის შედეგად. დანარჩენი ოთახები მხოლოდ გაჭვარბულია კვამლით. სამუშაოები არ შეფერხდება, როგორც გითხარით, ერთი კაბინეტი არის დაზიანებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ფლიგელს აღდგენა დაჭირდება და უახლოეს მომავალში აღდგენის სამუშაოები დაიწყება უახლოეს დღეებში, მაგრამ ამ პერიოდში ჩვენ გვაქვს კიდევ სივრცე, დარბაზი და შესაძლებელია დარბაზში მოვაწყოთ სამუშაო კაბინეტი. დიდი ზარალი არ გვექნება, შენობა როგორც თქვენ უყურებთ, დამწვარი არაა, თქვენ შეგიძლიათ დაათვალიეროთ ოთახები, მხოლოდ სახურავია დაზიანებული და ძალიან მალე მოხდება ამის აღდგენა. ამიტომ საჭიროა პროექტის გაკეთების შედგენა და საჭიროა ხარსდაღრიცხვის შედგენა.